მოგესალმებით აი DFL-ის თანადამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი არის ჩვენი სტუმარი. როგორ ხართ პირველ რიგში გითხარით თავს როგორ გწნობთ? კარგად, მშვენივრად, მოგესალმებით, მიგესალმებით თქვენს მაყურებელს. სოლიდარობა თქვენს გუნდს. ასევე ცხადია. ასევე რაიმე სიახლე ხომ არ არის საქმესთან მიმართებით? თქვენ იყავით გამოკითხვაზე დაბარებული, ხომ არიცით იდენტიფიცირებული პირი, უმარტივესად ცხადია ეს კადრებში ჩანს, ხომ არ დაუწყია უკვე სესხლის სამართლებრ ვიდეო და თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია? გამოძიება დაწყებულია, სპეციალური საგამოძიებო სამსახურს აქვს ეს საქმე გამდინარე იქიდან, რომ იყო ფაქტი ჟურნალისტებზე თავდასხმის, გასარკვევი არის ჩემი ეპიზოდიც, ეს იყო შემთხვევითობა, თუ უკავშირდება პროფესიულ საქმიანობას, ეს გაირკვევა გამოძიების პროცესში. არ ვიცი რამდენად იქნა დაკითხული ის ადამიანი, ვინც იყო ინიციატორი და ამ ყველაფრის. უბრალოდ გამოძიება ნამდვილად დაწყებული არის და ვიცი რომ ჟურნალისტებიც უნდა იქნან დაკითხული, გამოკითხული იქიდან, რომ უშუალოდ მათ შეეხო ეს ფაქტი და მათზე იყო შემდგომ უკვე, ანუ ჩემი ინციდენტი შემდგომ იყო უკვე ჟურნალისტებზე ძალიან ისეთი აგრესიული თავდასხმა და მცდელობა, რომ ანგარიშტორების მცდელობა. თქვენ როგორი შეფეთილება გაქვთ ისე ბატონ გიორგი, რა მოხდა? თქვენ გამოხვედით შვედეთის საელჩოდან, აკეთებდით კომენტარს და მალევე დაიწყო თავდასხმა. ეს თქვენი აღქმით უკავშირდება თუ არა თქვენს კრიტიკას ხელისუფლებისათვის? ხო, ნუ ჟურნალისტებს ინტერვიუს მიცემის პროცესში საელჩოს წინ, მას შემდგომ რაც საკმაოდ მაღალი დონის შეხვედრა იყო შვედეთის საელჩოში, შვედეთის ერთ-ერთ მინისტრთან, ელჩთან და საერთაშორისო თანამშრომლობის სააგენტოს თანამშრომლებთან ჩვენი საქმიანობის შესახებ, სამომავლო გეგმების შესახებ, ზოგადად ქვეყანაში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით, ამის თაობაზე ზუსტადაც რომ ჟურნალისტებს ვაძლევდით ინტერვიუს. მე ვიყავი ბოლო რესპონდენტი, მანამდე კოლეგებმა მისცეს ინტერვიუები და დატოვეს ადგილი და იმ მომენტში აი დაიწყო ეს, ანუ ადამიანი, რომელიც გადაადგილდებოდა მანქანით, დაიწყო მანქანიდან ჩვენი ლანძღვა გინება. მე ვასრულებდი უკვე ინტერვიუს და ნუ კითხე რომ რას უკავშირდებოდა ახლა ეს, იმიტომ რომ არ ვიცნობდი ამ ადამიანს და გამომდინარე აქედან გამიშთა კითხვა, რომ მე მეხებოდა ეს გინება თუ არა, უკვე რასაც მერე უკვე გადაიყვანა ამ ადამიანმა ხელჩართულ ჩხუბში, რადგანაც არ გაჩერდა და ანუ გარეთ გაადგილზე არ გისმენდათ, პირდაპირ ჩამოიარე მანქანით და პირდაპირ გადმოვიდა სიტყვა შეურაცხყოფა სავარაუდო ლოგოს დანახვისთვის. გინება და მერე მანქანა გააჩერა, არ ჩერდებოდა და თან კიდე, ანუ კითხე რომ მეთქი რა გინდა და არ გაჩერდა და ახლა საერთოდ დაგმილს გავდა, ასეთ სტაბილიზებას შეიძლება. ცით რა არის? დაგეგმილს წახალისებულს. რთულია იმის თქმა, ეს ნამდვილად წინას არ იყო დაგეგმილი თუ არა, მაგრამ ერთი დანამდვილებით შემიძლია თქვა, რომ აი აგრესიულ და მტრულ რიტორიკას, რაც აქვს ჩვენს ხელისუფლებას და მართველი გუნდის წევრებს, სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების თუ კრიტიკული ჟურნალისტების წინააღმდეგ და მედიების წინააღმდეგ ამას მოყვება გარკვეული ასახი. ეს არის მიზანმიმართული პროპაგანდა, პრაქტიკულად ეს არის მწვანე შუქი და წახალისება ესეთი აგრესიის, რადგანაც თვითონ ისინი აგრესიულები არიან ჩვენს მიმართ და ზოგიერთი ადამიანი, რომელიც ექცევა ამ გავლენის ქვეშ, ხადია შეიძლება დამოუკიდებლად თვლიდეს, რომ ის ძალიან სწორ საქციელს ჩადის, როდესაც ეს სახელმწიფოს რეაგირებას გვაჩვენებს, ალბათ ეს დამოუკიდებელი ქცევა იყო თუ არა, კი ბატონო, დევნას ზოგადად, დევნას და ეგეთ რეაგირებას შეესაბამება მომხდარა. ეგეთ ფაქტებზე რეაგირებას თავისთავად აქვს ერთი დასჯის მიზანი და მეორე არის პრევენციის მიზანი, სამომავლოდ რომ ეს არ მოხდეს. ანუ რამდენად აი ამ ორ ფაქტში იქნება, ანუ ორ მოცემულობაში იქნება თავის დონეზე აი საგამოძიებო სამსახურები, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ არ განმეორდეს ესეთი რაღაც. ეხლა მასობრივად დაიწყო რაღაც ფარული არაიდენტიფიცირებადი ნომრებიდან ხალხთან რეკვა, ამის მსხვერპლი ვართ ყველანი, გვირეკავენ, გლანძღავენ, გასას გვემუქრებიან ძალიან ბევრ ადამიანთან, დღისით, ღამით, შუაღამისას ხდება სხვადასხვა ნომრიდან რეკვა და ნუ ეს მარტო დისკომფორტი არ არის, ეს არის ძალიან, ანუ სერიოზულად მოქმედებს ადამიანზე. კი, არა ერთი ზარი იყო ჩემთან, სხვადასხვა, ვითომ ქვეყნიდან თუ არ ვიცი, ნუ ეს ნომრების იდენტიფიცირება რთულია და ნუ გადადიან ეგრევე გინებას. ოჯახის წევრებთანაც ხომ არ ყოფილა? ოჯახის წევრებთანაც იყო, დიახ, ჩემს მეუღლესთანაც რეკავდნენ. არ ვიცი, ნუ ახლა ეს არის ისტერია, ეს არის უკვე ღიად აგრესიის რაღაც ძალიან სხვა ფორმა.
შეიძლება მათ აქამდე ქონდათ, ანუ ვერბალურად, ანუ რიტორიკულად ქონდათ აი ეს აგრესია ჩვენს მიმართ, გვაცხადებდნენ ხან ქვეყნის ძირგამომთხრელებად, ხან ანუ აი ეს საბჭოური ენკავედეშნიკური ტერმინოლოგია ხალხის გასაგიჟებლად ჩვენს წინააღმდეგ და ამის სულ მცირე ხო აი ეს ინციდენტი რაც გუშინ მოხდა ჩვენს და თქვენს გადამდგომ ჯგუფთან მიმართებაში სულ მცირე აი ამის ასახულობა არის ზუსტად. ერთი არის ძალიან რთულია ისაუბრო. არ ეხება მას ეს ხა მე უგლესაც ყველაზე აჩვენებს სურათი პერსონალური მონაცემს რამდენი ადამიანის პერსონალური მონაცემს ეხება. კი ძალიან ჯერ ეს ერთი ხო ნუ მოხდა მასობრივად პერსონალური ინფორმაციის გაჟონვა საიდან როგორ ანაირად ერთი არის, მაგრამ ის რომ ჩვენ პერსონალიზებულად გვირეკავენ და იციან ვისთან რეკავენ, ეს არ არის ხო? უბრალოდ დარეკო და შეაგინო. მეუნებია რომ შენ ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი უკვე ვიცი რომ ანუ ამ ტექსტს რო იწებენ, უკვე მზად ვარ რომ და ის მამას მოყვება, მერე უკვე ლანძღავ გინება რაც ხდება. ანუ ეს ყველაფერი მოქმედებს ადამიანზე ძალიან სერიოზულად, ხო? ჩვენ ახლა ყოველდღიურ საქმიანობაში გვაქვს ჩვენი კონკრეტული რაღაც დავალებები და საქმე ჩვენს ორგანიზაციაში და ახლა ეს გაგდებს ამ ძალიანად, ხო, ამ ყველანაირემიდან და გარდა ამისა ზოგადად დეპოლარიზაცია, რასაც ქვია, ზუსტად ამის დათესო არის, რასაც ეს ხელისუფლება აკეთებს. ეს აგრესიულად მოქალაქეების რაღაცნაირად მომართვა სხვა შენთვის არაკომფორტულად არაკომფორტული ადამიანებისთვის ეს არის ძალადობა ჩვეულებრივი. ამ ძალადობას იმედია გაეცემა პასუხი და გამოძიებაც იქნება, იმიტომ რომ ჩემი შემთხვევა არაფერი არ არის. ახლა იგივე იყო ჩვენს კოლეგასთან, ხო? გურიაში, ანუ აფხაზავასო დაეცხნენ თავს და არაერთი მანამდე. მე მეტყვი რომ არაფერი არ არის ყველა შემთხვევა, მესმის ახლა თქვენ თავდაბლობით აღვხდით. ხო, ანუ არა, არაფერი ახლა ხდება, ყველაფერი ხდება, უარესი შეიძლება მოხდარიყო და მადლობა ღმერთს რომ ეს არ ყოფილა ისეთი დაზიანება, რომელსაც შეიძლება ახლა რაც მოხდა მაგალითად ოპოზიციური ლიდერების მიმართებით, ხო, ეს იყო სასტიკიც, ეს იყო ცემ, ეს დანაშაული არის. ანუ პოლიცია, როდესაც გადამეტებს თავის აქ არის ცემაც და ეს არის უფლებამოსილების გადამეტებაც და მიზანმიმართული ანგარიშსორებაც. ხო, როდესაც ვიღაცას აკავებენ იქ ზალის გადამეტება, ანუ უნდა დააკავო იმისთვის, რომ დააკავო და არა ანგარიში გაუსწორო და ცემო რაღაც წინასწარ დაგეგმილი სცენარით. მათ მიმართ ეს იყოს ცემა, რასაც ქვია. ეს არის დანაშაული და ესეთი ფაქტები უნდა იქნას გამოძიებული და კაცრად უნდა იყვნენ დაშლილი ადამიანები, ვინც ამაში ბრძანებასაც გასცემდა და ასრულებდა, რომ სამომავლოდ არ განმეორდეს. კი, და ასეთ საუბრობენ წინა სამინისტრო ხო ამბობს, რომ აი ევროპული სტანდარტით ხდება აქციების დაშლა. ანუ ესეც დაანონსეს, რომ გაგისტორდებით. ანუ ეს ყველაფერის, ამ ყველაფრის მიზანი არის ხალხის დაშინება, კონკრეტული პიროვნებების დაშინება და ასევე ზოგადად საზოგადოებაში შიში შექმნა, რაც არის კაგებეშნიკური საბჭოთა და ფაშისტური მეთოდი მართველობის. რომ შენ შიშზე აგებული გაქვს მართველობა და ცდილობ რომ საზოგადოება ბედნიერებაში კი არ ამყოფო, რაც არის ყველა ხელისუფლების დანიშნულება და საქმიანობის მიზანი, რომ შენი მოქალაქეები, რომლებმაც აგირჩიეს, გადმოქცეს მანდატი და იხთიან გადასახადებს, ისინი ამყოფო ბედნიერებაში და მაქსიმალურად ხელი შეუწყო მათი ბედნიერებისკენ სწრაფის აი ამ მიზნის მიღწევას. შენ თუ ამ ხალხს ცემ, შიში ამყოფებ, მაშინ ეს არის დიქტატორული რეჟიმი და კი და აი ბატონ გიორგი, ამ ყველაფერს ავტორიტარიზმის ძალიან კაფეო გამოხატულება. თქვენ გქონდათ დღეს გამოხმაურება ამ ყველაფერს ემატება ახლა უკვე ახალი ბაზები და რეესტრი ქართული ოცნების მხრიდან, რომელიც დაანონსა დღეს შალვა პაპუაშვილმა, თქვენ ასე დაასრულეს თქვენი პოსტი ისტორიაში პირველი დაკანონებული პოლიტიკური ტერორი, რაც უწოდეს ანტიკურ რომში სიკვდილმისჯილთა სიას. რა ფაზაა აი ასეთი ტიპის სიის შედგენა უკვე ქართული ოცნების მხრიდან? ხო, აი ეს ფაქტები ხო, ძალადობა მათი ოპონენტების ან მათვის არასასულიერი პიროვნებების მიმართ, ეს არის აი ამის ერთ-ერთი გამოხატულება. ხო, ჩვენ აღარ ვიმყოფებით ხომ ისეთ ეპოქაში, სადაც ადამიანების მიმართ პირდაპირი ანგარიშსწორება, კანონის გვერდით ავლით დახვრეტები, დაპატიმრებები და დეპორტაციები და ასე შემდეგ, ეს უკვე ძალიან რთულად განსახორციელებელია. ხო, დღესაც ხდება ხომ სოფლიოს მასშტაბით ავტორიტარულ და სერიოზულად დიქტატორულ რეჟიმებში ეგეთი ფაქტები, მაგრამ ხო ჩვენ არ ვართ ის ხალხი, ვინც ამას დაუშვებთ პირველ რიგში და ამას ძალიან კარგად აჩვენებს 100,000-ობით მოქალაქის პროტესტი, ხო, ყოველდღიური პროტესტი აი ამ უკანონობის
რუსული ვექტორის აღების მიმართ, რომელიც აქვს ჩვენს ხელისუფლებას და იმის წინააღმდეგ, რომ ჩვენ დაგვეკეტოს გზა ევროკავშირში, რაც არის ჩვენი ზუსტადაც რომ აი ეს ბედნიერებისკენ სწრაფვა, რასაც საუბრობდით, აი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი ევროკავშირში ინტეგრაცია. აი ამას რაწამს აი ამის საფრთხე გააჩინა ჩვენმა ხელისუფლებამ და ახლა უკვე ღიათ, ხომ? ეს ხო არ არის უბრალოდ ის, რომ ჩვენ კი ევროკავშირში გვინდა, მაგრამ ამისთვის გვაქვს ჩვენ რაღაც პირობები. პირობები აქვთ იმათ, რომ ჩვენ მიუახლოვდეთ მათ სტანდარტებს და ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით იქნება ეს თუ დემოკრატიის განვითარების თუ სხვა ბევრი მიმართულებით. ჩვენ ვიყოთ მათი ოჯახის წევრისთვის სათანადო ქცევით მოქმედი ადამიანები და სახელმწიფო თავისი ინსტიტუტებით. აი ამას ბლოკავს ეს ხელისუფლება და ამას არ დაუშვებთ ჩვენ ახლა. ჩვენ მშვიდობიანი გზით გამოხატავთ პროტესტს, ვიდგებით იქ ახლა რას მოიმოქმედებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, რა ლეგენდებს და ზღაპრებს შეთხზავს და რა დაგვემუქრება შინაგან საქმეთა სამინისტრო, რა უნდა გვიქნა? ჰა, ახლა ესეთ ვიღა და ვცემო ხო ყველაზე მეტი ახლა, სხვა რა უნდა გააკეთო? კიდევ ერთხელ ვიზახი, აღარ არის არც სულას ეპოქა ანტიკურ რომში და არც ფაშისტური გერმანიის და არც სტალინის საბჭოთა კავშირი. ჩვენ ვართ უკვე ევროპელი საზოგადოება, თავისუფალი ხალხი, რომელიც ჩვენს მომავალს დავისავთ. ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, იქნება ქართული ოცნება თუ სხვა ხელისუფლება, რომელიც ჩვენი ბედნიერებისკენ სწრაფას რაღაცნაირად შეესწება, რომ დააბრკოლოს. ძალიან დიდი მადლობა გიორგი კლდიაშვილი, IDFI-ის აღმასრულებელი დირექტორი, თანადამფუძნებელი იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი.